ანუ ჩვენი ბანკი ერთი შეეხება შეიძლება ისე ჩანდეს, მაგრამ ძალიან იაფიანია სხვათან შედარებით, კონკურენტებთან შედარებით. არა, არა. დაიფრინს დაზღვევას ყველაფერ ამას, ხო მერე ჯამში გამოდის ისე რომ ძალიან ბევრი გადაგიხდია და მერე ხვდები ამას, რომ ბევრი გადაგიხდია, ხო. თავიდან კეთოთ რა პროცენტს გადაიხდი ამდენს, გადაიხდი საკომისიოს თავიდან ამდენს, მეტი ხარჯი არანაირად არ აქვს. მოდიხარ ჩვენ და სალაროში გადაიხდი ჩვეულებრივად 600 შეგიძლია ჩვენ და გადაიხადოთ ეს. 2000 გატანილი. კი. და ეს სამ წელზეა გადანაწილებული, რო ჩამივარდეს დავუშვათ სიტყვაზე 2-3 ათასი ლარი შემოიტანა და გრაფიკი შეიცვალა კი ბატონო, შეგიძლია. მე მომსახურეები მაინც წავა. 7000 კი არ ერიცხება პროცენტი, 6000 დაერიცხება პროცენტი უკვე. და თუ გინდა ვადას შეგიმცირებ, თუ გინდა თანხას შეგიმცირებ, გადახდას, რომელიც გაწევს აი ეს და ისეს ხო, რომელიც შემოსავალი გაქვს ლარში შემოსავალი რომელ ლარში ისეს ხო? შემოსავალი გაგიდვა გაგიდვაში აგებ იქანი ისედაც. რა თქმა უნდა, იმიტომ არა ხარ აქ გაზრული, იმიტომ რა დოლარში აიწევს დაიწევს რა. ამ შემთხვევაში გაქვს შემოსავალი ლარში ისეს და ლარში. ანუ ჩვენ ვაძლევთ კლიენტს, რომ ზუსტად იმდენს ეს ვაძლევთ, რამდენიც გადახდის უნარიც აქვს. ხო და ზოგჯერ თავიდან შეიძლება კლიენტი უკმაყოფილო აღმოჩნდეს, მაგრამ ბევრი კლიენტი მოსვლა და მადლობა გადაუხდია, რომ შეამოწმეთ სრულიად უფასო თქვენი ავტომობილი. მიიღეთ საჩუქრად 500 ლარამდე ვაუჩერი ტელეგრამ მოტორსისგან და 100 ლარი სადაზღვევო ვაუჩერი ტოპებულასგან. აქცია ნოვაში. მეტალოკრამიკი, კვადრატული მეტრი 9 ლარია. ნოვა, იყიდე პირველისგან. 563 300 300. აი ჩვენი საუბარი საუბარი გამოცადე. ის ნახევარს 32 ლარს და ძირიც იფარება, პროცენტიც იფარება. და ნებისმიერ დროს თუ დაფარავთ, შეწყვიტავთ ეს ნამდვილად გადაიხდით მხოლოდ რაც გაქვთ დარჩენილი თანხა, დარჩენილი ძირი პლუს ემატება 2% მაგალითად დარჩენილი მე საცალკე ცეხებში გვაქვს რა. შემოსავალს გავითვალისწინებთ და 3000 ლარამდე შეგიძლიათ აიღოთ მარტივად ყველაფერი შესაძლებელი. ნებისმიერი მიზნობრიობისთვის შეგიძლიათ გაკეთოთ 3000 ლარამდე. და არ გირიგებთ ახლა მას და თქვენ წაიკითხეთ გაეცანით რა. რაზე ვლაპარაკობ, რომ არ მოგეცემა. მე 23 ვიცი. ერთი არ ეღო. ესე იგი, როგორც იცით, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალიდანა ვარ, ჩვენთან რამოდენიმე მათგანი ექნება შეეხება დარწმუნებული ვარ. სარგებლობთ კარგად ჩვენი მომსახურებით, ხო? სარგებლობ არა, სამსახური იქიდან არა, მაგ ნახევარზე. ესე იგი, რაღაც 12 ლარი და ერთ წელიწადში იფარება ეს სესხი სრულად. ეხლა გამოზღვრული გონია რა იქ? მე გამოზღვრული გევა 2000 ლარი 50 ლარი არის ყველაზე სწრაფი და მარტივი გასატანი ჩვენგან 300 ლარიანი სესხები, შეპელაბარათები ქვია ჩვენს პროდუქტს. ჩვენთან 32 ლარიან გადახდებით ძირიც იფარება და პროცენტიც და ერთიანად შემოსატანი არაა ეს თანხა. ჩვენთან 32 ლარიან გადახდებით ძირიც იფარება და პროცენტიც და ერთიანად შემოსატანი არაა ეს თანხა. აი თვითონ ის გარდა სხვაგან მომიწევს ეს სხვა მიკროსაფინანსოებში გაქვს. ხო, რა 300 ლარიანი? ა? შენ შენ აქ არ ხარ, ხო? ეს არაფერი, იგი დამირეკე, მე მოსვლა უნდა. მე რამდენი გადაიხადო საბოლოო ჯამში. ნელ-ნელა.